მოგესალმებით. Форуმი გვაქვს შესაბამისად მინდა რომ თქვათ კომიტეტის წევრებს დავატკიცოთ დღეს ესე იგი ერთი პირობით რომ დაჩქარებულები გადმოვიდეს უფრო ადრე ვიდრე გათვალისწინებულია და ბატონოსკოს ანგარიშის მსმენას საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარისა ტელევიზიის და რადიოს 23 წლის ანგარიშები გადავიდეს ბოლო საკითხად ვინ არის მომხრე რომ ხარ დაუჭიროთ დიდი მადლობა შესაბამისად დღეს ესე იგი გათვალისწინებული პირველი საკითხი ახლავთ ენერგოეფექტურობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მომხსენებელი ქავატონ ნინო ენოქიძე ხო ქავატონი მოგესალმებით, მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ ენერგოეფექტურობის შესახებ და შენობების ენერგოეფექტურობის შესახებ საქართველოს კანონპროექტებს. როგორც მოგიხსენებათ, ცვლილებები განპირობებულია 2022 წელს ევროკავშირის მიერ განახლებული ენერგოდირექტივების მიღების შედეგად და იმპლემენტაცია ხდება რიგი საკითხების მოქმედ კანონმდებლობაში. ავტორინო მესამე მოსმენითა და რედაქციული ხასიათის შენიშვნები. არის რედაქციული ხასიათის შენიშვნები, რომლებსაც ვითვალისწინებთ ყველას, ვიზიარებთ და ასახული იქნება. დიდი მადლობა. პირიქით, დიდი მადლობა. კითხვები თუ გვაქვს? კითხვები არ გვაქვს, ვინ არის მომხრე ხარ დაუჭიროთ. გმადლობთ, გადავიდეთ დღეს ესე იგი გათვალისწინებულ მეორე საკითხზე გახლავთ. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის საბჭოს წევრების ვაკანტურთანამდებობას დანიშნვის მიზნით თანხმობის მისაღებად რომ წარმოდგენილი იყოს კანდიდატები, თუმცა დღეს არ არიან კანდიდატები სამწუხაროდ ქვეყანაში და ამიტომ ამ საკითხის გადადება მოგვიწევს, მინდა კეთჩი უყაროთ ამას რომ გადაიდოს ეს საკითხის შემდეგ სხვას. დიდი მადლობა. მესამე საკითხად გახლავთ თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონშრომელების შეტანის თავაზე მომხსენებელი ბატონო ირაკლი გირცხალი აქვს. ხოდ ბატონო ირაკლი წარმოადგინოთ. მოგესალმებით ბატონო დავით კოლეგებო. პირველი მოსმენი წარმოგიდგენთ საქართველოს კანონების პროექტს თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონშრომელების შეტანის თავაზე, საქართველოს კანონშრომელების შეტანის შესახებ და თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონშრომელების შეტანის თავაზე. პირველი გამკაცებული რეგულაციები 2024 წლის 31 ივლისის ნაცვლად ამოქმედება 2024 წლის 1 ოქტომბრიდან 2024 წლის 1 ოქტომბრიდან ამოქმედება ეგრეთ წოდებული გარდამავალი პერიოდი, კერძოდ 2025 წლის 1 მარტამდე შესაძლებელი იქნება თამბაქოს ნაწარმის დღეს არსებული ფორმით შემოტანა და 2025 წლის 1 აპრილამდე მისი რეალიზაცია. ძალიან მოკლე განმარტება რო გავაკეთო კოლეგებო და დამსწრო საზოგადოება, ეს გადაწყვეტილება მივიღეთ დარგთან კონსულტაციის შემდეგ, ჩართული იყო ბიზნეს ომბუდსმენის დარგის წარმომადგენლების და რიგი ვითარებებიდან გამომდინარე ნარე მათ შორის გეოგრაფიულად ჩვენს ირგვლივაც აიდანაც იყვნენ ძირითადი შემომტანები და მწარმოებლები. კიდევ ვერ მოახერხეს ადაპტაცია ამ რეგულაციასთან და გთხოვეს ეს გადავადება და ვინაიდან ვითვალისწინებთ როგორც დარგობრივი კომიტეტი იმ სულისკვეთებასაც რომ პირველ რიგში ესე იგი ამის აკრძალვა და რაც გვაქვს უკვე გაკეთებული ყველამ კარგად ვიცით რომ აკრძალულია რეკლამა და უმაღლესი შეზღუდვები გვაქვს დაწესებული მივიღეთ ანუ წარმოგიდგეთ ამ პროექტს რომ კიდე გადავუვადოთ რამოდენიმე თვით. ესაც შეხება პირველ საკითხს. მეორე საკითხი არის თამბაქოს ნაწარმზე შესაძლებელი გახდეს. ამასთან დაკავშირებით ვიკითხავ კითხვები ხო არ გვაქვს? ეს ეხება შეფოთვას. ხოლო შეფოთვას, რომ არაფერი არ ეხატოს. ვერა, ამას ამოქმედების შემდეგ ვერ გარედან აღარ ეწერება რა თვითონ კოლუბს. ხო, ძალიან მოკლედ მაქსიმალურად შეზღუდვა იქნება კიდე, ანუ ამ ბრენდირების და პიქტოგრამის, ესე ვთქვათ რა. ხო, კი, ვაგრძელებთ რამოდენიმე თვით, კი ბატონო. გადავცემ აუცილებლად ბატონო ბეშა. მეორე თამბაქოს ნაწარმზე შესაძლებელი გახდება პროდუქტის მიკვლევადობის ნიშნის ეგრეთ წოდებული track and trace-ის დატანა. track and trace კოდის დასკარნა მხოლოდ სპეციალური მოწყობილებებით არის შესაძლებელი, რომელზეც ცდომა მხოლოდ სახელმწიფო უწყებებსა და პროდუქტის წარმოებლებს აქვთ. მეტიც, აღნიშნული ცვლილება მიკვლევადობას და ანუ ფალსიფიცირებას პროდუქტისაც ესე ვთქვათ, პრევენცია იქნება ერთგვარი. ანუ ეს track and trace რა არის? იგივე QR კოდის მსგავსია, უბრალოდ როგორც ჩვენ QR-ით ამას ვერ დავასკანერებთ, შემოსავლების სამსახურს ექნება მასზე ცდომა, რომ გაიგოს წარმომავლობა და ასე შემდეგ. მესამე შესაძლებელი გახდება სიგარეტის ღერზე ბრენდისა და ვარიანტის სახელის წარწერის ლოგოსთან და სავაჭრო ნიშნის დატანა. ესეც აკრძალული ქონდა, უბრალოდ ღერზე უშვებთ, რომ კი ბატონო, შეიძლება შეფოთვაზე არ იყოს, მაგრამ ღერზე იყოს წარწერა ამისი.
კი, ამაზეც იყო დარგის ხრიდან, ამაზეც იყო დარგის ხრიდან, რომ პირველ რიგში მიკვლევადობასაც საუმჯობესებს კვაკონტროლების მიერ და დარგის ხრიდანაც იყო, რომ ძალიან რთულია და ფაქტობრივად შეუძლებელია გადაწყობა ამ თემის, რომ აქ აღარ დააწერონ არაფერი. ამასთანავე ღერზე წარწერის გავიმეორებ არ დატანა გაადვილოს პროდუქციის ფასიფიცირების შესაძლებლობას. შესაბამისად ეს თქვი უკვე აღნიშნე. მეოთხე, აიქოზე, სიგარაზე, დასაყეჩ, საწუს და შესაწუ თამბაქოზე, ნიკოტინის შემცველ პროდუქტებზე, რომელიც არ შეიცავს თამბაქოს და რომელიც განკუთვნილია ადამიანის მიერ ნიკოტინის მისაღებად. სავალდებულო იქნება მხოლოდ სამედიცინო გაფრთხილების დატანა. ხოლო პიქტოგრამის, ეგრეთ წოდებული ის სურათის ეხა რაც არის დატანილი, დატანა ვალდებულების განსაზღვრის შესაძლებლობა იქნება მთავრობის ნორმატიული აქტით. ამასთან დაკავშირებით თუტიური სიტყვით, აი ეგრეთ წოდებული აიქოსებზე და ასე შემდეგ, უბრალოდ შეუძლებელია, რომ თქვათ აქ პიქტოგრამები დაიხატოს, არც არის ევროპაში ესეთი გამოცდილება და მხოლოდ ტოვებთ სამედიცინო გაფრთხილებას. ეს არის ცვლილებები. გთხოვთ თქვენს მოთხოვნებს უკვე ამასთან დაკავშირებით. კითხვები არ გვაქვს, მე მაქვს პოზიცია ამასთან დაკავშირებით. თავისთავად ცხადია, რომ ჩვენი კომიტეტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი არის, რომ მაქსიმალურად ხარი უნდა და ხელი უნდა შეუწყოთ და ხარი დაუჭიროთ კერძო სექტორს. გასაგებია, რომ კიდევ ერთხელ ზუსტად იმიტომ, რომ არ შეიქმნას პრობლემები ამ შემთხვევაშიც მივცელ დადებით დასკვნას, თუმცა იმედია, რომ ეს ბოლოჯერ იქნება და მაქსიმალურად გაითვალისწინებენ ივადას, რომელიც განსაზღვრული არის და აღარ მოგვიწევს ამ საკითხთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მშელობა. ამ დათქმით მინდა, რომ გთხოვოთ ხარ დაუჭიროთ ამ საკითხს ვინარის მომხრე. გმადლობთ. საკითხი განხილულია დღეს ეს რიგით გათვალისწინებული. შემდეგი საკითხი გახლავთ ენერგეტიკის და წყალმარაგების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მე წარმოგიდგენთ ამ საკითხს. პირველი მოსმენით განხილვისთვის წარმოგიდგენთ საქართველოს კანონის პროექტს ენერგეტიკისა და წყალმარაგების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. წარმოდგენილი კანონპროექტით აფხაზეთის ტერიტორიაზე მიწოდებული ელექტროენერგიის ნაწილში ენგურ ჰესი და ვარდნილ ჰესების კასკადი გათავისუფლდება რეგულირების საფასურის და ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის მომსახურების საფასურის გადახდის ვალდებულებისგან. აღნიშნული დაცული იქნება სამართლიანი ბალანსი მათთვის დაკისრებული კანონის მიერი ვალდებულებისა და რეგულირებისა და კომერციული ოპერატორის მომსახურების საფასურის გადახდევინების დაწესების მიზნებს შორის. ანუ მარტივად რომ აღიხსნათ, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ კომიტეტს ჰქონდა ანგარიშის მოსმენა ენერგეტიკის ენგურზე, ვიყავით რამდენიმე დღის წინ, იქ იყო დაყენებული საკითხი, რომ ის ელექტროენერგია, რომელიც აფხაზეთს მიეწოდება შესაბამისად, არ აწვევოდეს თვირთად ენგურ ჰესს იმისთვის, რომ და ამ ენერგიაზე გატარების საფასური არ იყოს გადახდილი, შესაბამისად ეს საკითხი დააყენეს მაშინ ენგურ ჰესის ხელმძღვანელობა. თავისთავად ცხადია, რომ აბსოლუტურად ლოგიკური არის იქიდან, საიდანაც შემოსავალს ვერ იღებენ და არის სოციალური ნაწილი, იმიტომ რომ აფხაზეთს მიეწოდება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისად დღეს მხარდაჭერილი და გაძლიერებული და გამაგრებული კანონით და თავისთავად ცხადი არის თქვენგანის ხარდაჭერით მოხდა კანონპროექტის ინიცირება. დაჩქარებული წესით, რომ მივეხმაროთ ენგურს, მოგეხსენებათ, რომ ენგურ ჰესი არის ქვეყნისთვის ენერგიული საფრთხოების ერთ-ერთი გარანტი და მნიშვნელოვანი ობიექტი, სტრატეგიული ობიექტი და თავისთავად ცხადია, რითიც შეგვიძლია, რომ ხარი დაუჭიროთ, აუცილებლად ხარს დაგიჭერთ ხოლმე მსგავს საკითხებში. ვინ არის მომხრე, რომ ხარი დაუჭიროთ ამ კანონპროექტს? დიდი მადლობა. საკითხი განხილულია დღის ეს რიგით გათვალისწინებული. ბოლო საკითხი გახლავთ, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს 2023 წლის ანგარიშები. ვინდა ბატონ ვასკო ვახოფერიძე თქო წარმოადგინოს ორზანით ბატონობას. მოგახსენებთ, მე დიდი ხნით არ შეგაცხრეთ თავს ვერ, ფიქრობ, რომ რაც ის მოკლე იქნება მნიშვნელოვანია, თვითონ მოხსენება წარმოდგენილია, მაგრამ ეს შეიცავს 23 წელს, მე უკვე მოგახსენებთ 24 წლის ვითარით ისეთი წელია, რომ მთლიანად მოგახსენებთ 24 წლისაცაც და რატო დღეს არის 24, ხომ და ზუსტად 64 დღის შემდეგ სრულდება მშენებლობა. ეს ძალიან ისტორიული მომენტია, 28 ოქტომბერს, ცხადია, რომ
იმედი გვაქვს რომ კიდევ გვეწოვით და ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შენაძენი იქნება ქვეყნისთვის. ესე მოკლედ მოგახსენებთ რომ ეს საბოლოოდ თქვი იყოს 2017 წელს დაიწყო მისი მოსამზადებელი პერიოდი და შემდეგ ესეც დაждდა ესე რომ მოუწყებელი ძველი შენობის რეალიზაცია იყო 65 მილიონი, კრედიტი იყო 85 მილიონი და საბიუჯეტო ნამატი რაც ყოველწლიურად იმ კანონით სან ჯერ კიდევ ძველი კანონი მოქმედებდა რაც მათ ისიც მთლიანად წავიდა და ეს დაждდა 80 მილიონი ლარი. ახლა რატო ამოფამ თახას და შარჩანას და წელსაც გარე აუდიტის შეფასების საერთაშორისო აუდიტის შეფასების მიხედვით ერთი შენიშნაც არ არის ლარის დონეზე არის ასე ვთქვათ გასორებული ეს მეგონი თავისთავად ასე ვთქვათ მოტყოლებს შარშანაც და წელსაც ესეთი და იმედი გვაქვს რომ ესეთი სიტუაცია იქნება შესაძლებელი დანარჩენი 28-ში იწყება პროცესი უკვე რო ჩავიბარებთ ხელი მოეწერება და ახალ შენობაში გადასვლის შენობა მოკლედ მოგახსენებთ რომ სხვა კომიტეტებზე ვთქვი და გამოიკვეთა ინტერესი რომ პრინციპში კავკასიაში იქნება ამას ანალოგია რა ეს რა ხუთი დიდი სტუდია მათ შორის ერთი ყველაზე დიდი რომელიც გადაღებებს არის 1000 კვადრატული მეტრია სუფთა ფართობი და რომელიც თავისთავად იწევს საშუალებას რომ ძალიან ბევრი ღონისძიებები ესე ვთქვათ გამართოს და ამ ესე ვთქვათ აიმ აგვისტო სექტემბრიდან დაწყალებული დეკემბრის ჩათვლით მთლიანად გადავალთ არჩევნების პერიოდში რომ არჩენებულიყო და პერიოდზე ასე ფუნქციონირა თორე უფრო ძრაფად შეიძლება გადასვლა თავისთავად ფაქტი არის თვითონ სხვა მხრივაც საინტერესო რომ ასეთი ანალოგია ასეთი სირთულისა ფაქტობრივად საქართველოსში არ გაკეთებულა შეიძლება ვიღაცას არა ტექნიკურად არის ძალიან სირთულე და ნაჩენი ერთი სიახლე შეიძლება ითქვას რომ ჩაირთო ტელეს ისა მეორე არხის სპორტი რომელიც გარდა იმისა რომ უკვე ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს და საშუალებას გვაძლევს რომ უკვე გავაშუქოთ ეს დიდი სპორტული მიღწევები ამ საშუალებას გვაქვს რომ რესპუბლიკაში ისპორტი რომელიც ტელევიზიაში ხდებოდა ისინიც მაქსიმალურად გავაშუქებინა თუმცა აი გუშინ უკვე ეს ფეხბურთი ცალკე იყო იტალიის ფეხბურთი ცალკე იყო და ესე თქვათ ეს მიდის და ეს კიდე უფრო მეტად მეტად გაგრძელდება და აი ეს არის ძირითადად რაც შეიძლება დანარჩენი ხა წარმოდგენილი ანგარიში და ყველა რო არის საუბრო თუ რამე შეკითხვები აქვს და თუ არ გიპარსუხოთ. კითხვები თუ გვაქვს? აა დიახ ბატონო თქვენ გქთ. ვანაცვლე პაპოვიჩი. მიკროფონი. ზოდინებოდა. რა ადგილას იქნება ეს ახალი შენობა? ეს შენობა იქნება მაქტილ პოპოლიჯიქია სიგაძლებას პოლიტკოსკაეს ქუჩა ქვია ხლა მაქტის შენობა არის და მაქტს გაცდები ერთი 100 მეტრიც არა 80 მეტრი და ქვე არის გზიდან ჩანს და ესეთი ის დაი კარგი ანუ კარგასკე 64 დღე დარჩა კარგად გეუბნები. ბატონო ვასწრო, თუ შეიძლება თქვენის ნებართვით მე კომიტეტის წევრებს. ეს თავდება იმას მოგვიგაცებას უს. კარგას კი არა, აი გასაპატკული რუსები რო იყვიან, ეს არის აი შეთავდება თავის ავეჯი და ახალი ტექნიკით და აბსოლუტურად ყველაფრით. 28 აგვისტოს ეს პრეალის უკვე ეს მერაფერ ვერ გადაცემა მაგას. თუ შესაძლებელი იქნება, მე მინდა გთხოვოთ რომ რა თქმა უნდა დიდი მადლობა გახსნაზე აუცილებლად მოვალთ, მაგრამ თუ შეიძლება მანამდე დაგვათვალიერებინოთ კომიტეტს დიდი სურვილი ექნება ამისი და შესაძლოა ინტერესია. მოიცილით, მე ჩემი სურვილი იქნება ერთადერთი რომ მე ვიცი ცხელ ზაფხულია და თქვენც აქ იქნებით და ეხლა უკვე ხედავთ რომ აქამდე ვიცი ბევრი მეტროეთი იყო, ბევრი ისეთ შეხვდა მაღაზიიდან ერთულ, მაგრამ ეხლა თვალი ჭამს და თვალი სვამს და ერთი კეთილმოწყობის სამუშაოც მიმდინარეობს და აი ერთ ფეში რომ ხედავთ ადამიანი ესე იქნება და აი წი ბალახიც რო კი ბატონო. იქნება და მოწესრიგი იქნება აი აუცილებლად. დიდი სიამოვნებით. მაშინ თქვენგან და გეტყვით ახალე დაგი. თქვენგან მაშინ გვექნება ხო? კლიადობაში კარგად იმუშავოთ, გვანერვი უმა. მან მოხდა ერთი რამე გითხრათ, რომ კოვიდი მოუწია ჩვენ მშენებლობას და ამან ფასები გადაგვიზარდა. სხვა შეიძლება ჩვენ ვიყავით ბოლო კომპანია ისე ვიცი რომ მეგი უყურე და ისა მარიოპოლიდან ჩვენ გამოვიტანეთ ბოლორკინა და ჩვენთან ესე
ის მოგვივიდა რომ ფასები ზემოწავიდა თქვენ კანონი შეცვალეთ პარლამენტმა ხა ჩვენ რა ის ქონდა და ეს ჩვენ დაფინანსება ქვემოთ წამოვიდა და მაგრამ ბოლოში გავედით მეც ეხლა უკვე ეს რო კარგი იქნებოდა როცა ბიუჯეტი რო გვიცილდებოდა მაშინ რო გეთქვათ მაგას რო ვიცი ჩვენ რომ ფასები ზემოთ მიდის და იმ დროს შეგვიცილდა მაგრამ ნუ ღვთის მადლით ჩათავდა და ყველაფერი კარგად დასრულდა აი ისეთი შენობაა რო თქვა ჩვენს მოლდოველებმა წაიღეს პირდაპირ ეს პროექტი და ისეთი ეგ არის ითვალისწინებს ბარემ გეთქვა თეატრია შიგნით ნუ ხუთი სტუდია გითხარით და იქ თავიდან ვერ რაღაც გარკვეული სიურპრიზი იქნება ეს დაახლოებით ერთ ეს გარდამეცად 500 კაცზე იქნება საკონცერტო დარბაზი სტუდიაში და მოკლედ ერთ შენობის შენაძენი იქნება ხა ჩვენ ვიქნებით არ ვიქნებით ეს შენობა ესე თქო დარჩება და ეს თელი მითქმამთქოც ა გაყიდულია და სწორედ წლის ბოლოს ხო არა ეს უკვე გაყიდულია და შესრულებულია მაგით ის რაც ფასეულია არა ეხლა ვიწყებთ აი 28-ში შენობას გვაძლევენ ეხლა ტელევიზია გეტყვი და 28-ში ვიწყებთ გადასვლას აი იქნება რაღაც პერიოდი ავი რთული აქ აპარატურა რაც ახალი შევიძინეთ ეს არის აი ეს მოკიდებ ხელს და წაიღებ ეხლა ისი გაყვანილობები რაც არის და ეს სტუდიები და ისინი ცალკე კეთდება და დანარჩენი ეს არის კედლები ეს არის ინგრევის პირას მისული შენობა მე მომძანით აბსოლუტურად არაფერი თავისუფალ დიდი მადლობა ვიქნებით შესაბამისად კავშირზე თქვენთან და როგორც კი შესაძლებლობა იქნება ფაქტია რომ ინტერესი მაღალი არის კომიტეტის მხრიდან და ჩვენ როგორც თქვენი პროფილური კომიტეტი პარლამენტში შესაბამისად დიდი სიამოვნებით მოვალთ და აი მაშინ საათს აი აგვისტოს დასაწყისში ვიბატონ ვიქნებით კავშირზე და შესაბამისად დიდი მადლობა მაშინ რა თქმა უნდა დადებითაც და შევაფასოთ ანგარიში და მინარეს მოხმარლობა. მადლობთ ამით დღის ესე იგი გათვალისწინებული საკითხები ამოწურულია და კომიტეტის ხდომა დასრულებულია.